19 ბრძოლა აქვს ჩატარებული სხვადასხვა ტურნირებზე და მხოლოდ ორი გამარჯვება ჰქონდა. თუმცა ჩვენ თქვით, რომ მისი მთავარი პლუსი არის ეს სწორედ სამბო, სადაც გაცილებით უფრო წარმატებულია. აი აქ მოხსნა მოსთხოვა ერევარდო გარსია, არა ერევარდო გარსია არის უკაცრავად რეფერიმ და ახლა თენაძეს ხედავ თქვენ სეკუნდანდათ უზის 27-ში და სწორედ მას მისეს სავარაუდო ჯვარი ახლა აქედან არჩანდა, ამიტომ არის ხანმოკლე პაუზა. ახლა რასელოდებია ყურსას მე შეეულებია რაღაცა საინტერესოა, მე პირადად ვერ ხვდები. რაც შეეხება პარალელურ შეხვედრას, რომელიც როგორც გითხარით ეს გია თენაძე თქვენს ეკრანებზე, არ ვიცი ხა რა შეიძლება ვიფიქროთ ის რო ეკეთა ჯვარი, ეს დასჯადია თუ რატოა პაუზა ვერ გეტყვით. ტატარმზე შაგი მარგიას ორიში დუ აქვს, მის მეტოქე მილეტიცკი ერთი, ნუ სწორედ ამის გამო დასაჯეს. ნუ რა ეხა, აი როგორი სამწუხარო რამე მოხდა.